საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტისთვის გამოყოფილი 282,000 ლარი. რაში იხარჯება თანხები პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან, აუდიტის სამსახური დასკვნას და რეკომენდაციებს აქვეყნებს. შრომის ანაზღაურება პროცენტულად იყო დიდი ნაწილი თვითონ ამ პროექტების ხარჯების. არ არის საუბარი რაიმე ტიპის ხარჯი იყო არასწორად გაწეული. დაარღვიეს თუ არა საქართველოს მოქალაქეებმა უვიზო მიმოსვლის წესები. შინაგან საქმეთა სამინისტრო მონაცემებს სწავლობს. პირველადი ჯანდაცვის განვითარება და დაფინანსების გაზრდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საქართველოს ხელისუფლებას მიმართავს. გადაწყვეტილება და მიდგომა ცოტა უნდა შეცვალონ. დაფინანსების მეტი თანხა უნდა მიემართებოდეს ჯანდაცვაზე. მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები ფერმერები შეღავათებით ისარგებლებენ. რას ითვალისწინებს პრემიერ-მინისტრის ინიციატივა? ჩვენ გვმოსავს კულტურა. Google-ის პროექტში საქართველო ჩნდება. საღამო მშვიდობის, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე. დღის მთავარ თემებს მოამბის გუნდთან ერთად მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. რა მასშტაბის დარღვევები ფიქსირდება ვიზალიბერალიზაციის ამოქმედებიდან დღემდე. შინაგან საქმეთა სამინისტრო მონაცემებს სწავლობს. უვიზოდ მოგზაურების ნაწილს ევროპაში ყოფნის 90 დღე ამოეწურა, თუმცა ამჯერ სახელმწიფო საზღვარზე არ გამოჩენილან. საუბარია 3000 პირზე. მიუხედავად ამისა, შესაძლოა ეს არ იყოს ყველა შემთხვევაში კანონდარღვევა და ნაწილი შენგენის ზონიდან იმ ქვეყნებში გადავიდა, სადაც საქართველო ასევე უვიზო მიმოსვლით სარგებლობს. ვიზალიბერალიზაციის ამოქმედებიდან შენგენის ზონაში ჩვენი ქვეყნიდან 55,000 მოქალაქე გაემგზავრა. კანონდარღვევთა ოფიციალური მონაცემების გამოქვეყნებამდე მათი იდენტიფიცირება მიმდინარეობს. თემაზე გურამ როგავა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგურთობა. გურამ გისმენთ, როგორი შეფასებები კეთდება? პოლიტიკოსები როგორც სახელისუფლებო, ისე ოპოზიციური სპექტრიდან თანხმდებიან, რომ ამ ეტაპზე არსებული ინფორმაცია განგაშის საფუძველს არ იძლევა. თუმცა ოპოზიცია ხელისუფლებას შიდა პოლიტიკური, სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემების დროულად მოგვარებისკენ მოუწოდებს, რადგან მიიჩნევს, რომ სწორედ გაუსაძლისი პირობები აიძულებს საქართველოს მოქალაქეებს უცხო ქვეყნებში არალეგალურად მუშაობას. ამ დროის მონაცემებით ქართველები ყველაზე მეტად სტუმრობენ ქვეყნებს, სადაც პირდაპირი ავიარეისებია, მათ შორის პოლონეთს, საბერძნეთს, გერმანიასა და საფრანგეთს. ეს სტატისტიკა არის უბრალოდ სტატისტიკა. ეს არის ძალიან კარგი შედეგი და საგანგაშოშიც ვერაფერს ვერ ხედავ. ასე აფასებს მართველი გუნდი წინასწარ სტატისტიკას, რომლის თანახმადაც სამთვიანი ვადის ამოწურვის შემდეგ ევროპიდან საქართველოში 3000 მოქალაქე არ დაბრუნდა. შესაძლოა თუ არა ამ მონაცემებმა ვიზალიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმის ამოქმედება გამოიწვიოს. ოპოზიციაც კი ამბობს, რომ ჯერ მსგავსი პროგნოზის გაკეთება ნაადრევია. თუმცა ხელისუფლებას მოუწოდებს არსებული სტატისტიკის გაუარესების თავიდან ასაცილებლად სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების მოგვარებაზე იზრუნოს. ეს სტატისტიკა მიუთითებს, რომ ჩვენ გვაქვს ქვეყანაში სერიოზული გამოწვევები, უმუშევრობის თვალსაზრისით, სიღარიბის დაძლევის თვალსაზრისით და სამწუხაროდ არ ყავს მთავრობა, რომელსაც აქვს უნარი ამ პრობლემების მოგვარების და ამ პრობლემებთან გამკლავების. ეს ხალხი მიდის გაჭირვებისგან, ამიტომ თუ ეკონომიკას არ ეშველა, თუ ინვესტიციები არ ექნა მოზიდული, ხალხი მეტი წავა და შემდეგ აი ამ მიგრაციისგან შეიძლება საქართველოს როგორც უვიზო მიმოსვლის რეჟიმი დაკარგოს, ასევე დაკარგოს ძალიან ბევრი ადამიანი, მოქალაქე, რომელსაც შეუძლია აქ იყოს პროდუქტიული. ეს მოვლენათა განვითარების ყველაზე ცუდი სცენარია. სახელისუფლებო ძალა კი დარწმუნებულია, რომ ევროპელ და ქართულ სამართალდამცველებს შორის არსებული თანამშრომლობა მხოლოდ პოზიტიური მოლოდინის პერსპექტივას ქმნის. ეს არ არის საგანგაშო მონაცემები. ევროკავშირი ყოველწლიურად ჩაატარებს ჩვენს მონიტორინგს. ჯერ ძალიან ადრეა ამ შედეგებზე საუბარი, ამისთვის საკმარისი დრო ჯერჯერობით არ გასულა, მაგრამ მნიშვნელოვანია ვუთხრათ, ავუხსნათ ჩვენ საზოგადოებას, რომ აუცილებელია ამ რეჟიმის მოთხოვნების დაცვა იმისთვის, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს არ შეექმნათ შემდგომში პრობლემა. ჩვენ გვაქვს მიგრაციის თანამედროვე ახალი სამსახური, გვაქვს ახალი კანონმდებლობა, გვაქვს ახალი ტექნოლოგიები, გვაქვს საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობა და ასევე ჭიდრო კონტაქტები, როგორც ევროპარლამენტთან, ასევე ევროპის სტრუქტურებთან, მათ შორის ევროსაბჭოსთან და ევროპოლთან, ასე რომ ეს ურთიერთობები იქნება გამოყენებული, რომ უვიზო რეჟიმს არანაირი პრობლემა მომავალში არ შეექმნება. შედარებისთვის მოლდოვის სასაზღვრო სამსახურის მონაცემებით სავიზო რეჟიმის მიღებიდან 1 წლის გასვლის შემდეგ უვიზო რეჟიმით ისარგებლა 241,000 მოლდოველმა, რომელთა 90% მოლდოვაში უკვე დაბრუნდა. 2400-მდე მოქალაქემ კი დაარღვია შენგენის ზონაში დარჩენის წესები.
საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსის შეფასებით, საქართველოში არსებული ვითარების სრულყოფილად გაანალიზებისთვის 3 თვე საკმარისი არ არის. მოლდოვის მონაცემებს თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, იქ დაახლოებით არის 10%, რომელიც არ დაბრუნდა მოლდოვაში. საქართველოს შემთხვევაში ეს არის დაახლოებით 5% გამოდის. თუ 3 თვიან იმაზე გავიანგარიშებთ, გამოდის თვეში 1000 ადამიანი. რასაკვირველია თუ ეს 1 წლის განმავლობაში ეს ტენდენცია ამგვარად გაგრძელდება, ეს დასაფიქრებელი იქნება. თუმცა მე ვერ ხედავ, იმიტომ რომ ასეთ ტენდენციას იქიდან გამომდინარე, რომ ვისაც უნდა წასვლა დარჩენის მიზნით, რასაკვირველია ის წავიდოდა პირველ თვეებში. მონაცემების შესახებ სატელევიზიო კომენტარს შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აკეთებს, თუმცა როგორც პრესსამსახურში განმარტავენ, ქვეყანაში არ დაბრუნებული პირები უკვე იდენტიფიცირებულია. აქვე უწყება არ გამორიცხავს, რომ 3000 მოქალაქიდან 90 დღიანი უვიზო რეჟიმის შესაძლოა ყველას დარღვეული არ ქონდეს. შესაძლებელია მოქალაქეების ნაწილი ისეთ ქვეყანაში გადავიდა, რომელთანაც საქართველოს ასევე უვიზო რეჟიმი აქვს. აღნიშნულ მონაცემებში არ შედიან ის პირები, რომლებმაც სახმელეთო საზღვრებით ისარგებლეს, რაც ბაზაში არ ხვდება. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ უვიზო რეჟიმი მუშაობისა და გრძელვადიანი განათლების მიღების უფლებას არ იძლევა მოქალაქეს ევროპის ქვეყნებში წელიწადში 180 დღის გატარება შეუძლია. ერჯერადი ვიზიტის ვადა კი 90 დღეს არ უნდა აღემატებოდეს. დარღვევის შემთხვევაში პირს ქვეყნიდან გააძევებენ და საქართველოში ნებაყოფლობით ან იძულებით დააბრუნებენ. მოქალაქეს შესაძლოა შეეზღუდოს შენგენის ტერიტორიაზე შესვლა 5 წლამდე პერიოდით, ალტერნატივის სახით შესაძლოა გამოიყენონ ასევე ადმინისტრაციული ჯარიმაც 3000 ევრომდე ოდენობით. ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში კანონი დამკვავს აეკრძალება შესვლა შესაბამის ქვეყანაში ან საერთოდ შენგენის ტერიტორიაზე. მადლობა გურამ, ეს გურამ როგავა იყო. მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, შეერთებული შტატების მორიგი პოზიტიური გზავნილი და 1 დღე კონგრესის კანონპროექტის კენჭისყრამდე. დოკუმენტი, რომელიც შემდეგ პრეზიდენტის ხელმოწერის შემთხვევაში კანონად იქცევა, ყირიმის, სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ანექსიაზე არის საუბარი. ამერიკა ცალსახად გმობს რუსეთის მიერ 2008 წელს გაფორმებული შეთანხმების პირობების დარღვევას. დოკუმენტის მთავარი ნაწილი კი რუსეთისთვის, ირანის და ჩრდილოეთ კორეისთვის დამატებითი სანქციების დაწესებას გულისხმობს. კონგრესში შემუშავებულ ინიციატივაზე განსხვავებული პოზიცია აქვს ევროკავშირში. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს დამატებით სანქციებს უწესებს. კანონპროექტში, რომელსაც კონგრესმა კენჭი უნდა უყაროს, რუსეთთან ერთად საუბარია ირანისთვის და ჩრდილოეთ კორეისთვის სანქციების დაწესებაზეც. ის მართლაც რომ სერიოზულ ზიანს მიაყენებს რუსეთის ეკონომიკას, ეხება ამწოვებს სანქციებს, რომელიც ეხება რუსეთის ეკონომიკის საბანკო სექტორს, ვთქვათ, ენერგოსექტორს და ამას ბრძოლად უმატებს სანქციებს სხვა სექტორებშიც, მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მეტალურგიაში და სამთო-მოპოვებით მრეწველობაში. ამერიკის ელჩი საქართველოში ამბობს, რომ ეს არის ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რა განწყობა ამერიკაში მათ მიმართ, ვინც ცდილობს ჩაერიოს ქვეყნის დემოკრატიულ პროცესებში და დაარღვიოს ქვეყნის სუვერენიტეტი. ეს არის ძალიან მტკიცე და ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რა განწყობაა ამერიკაში მათ მიმართ, ვინც ცდილობს ჩაერიოს დემოკრატიულ პროცესებში და დაარღვიოს ქვეყნის სუვერენიტეტი. იმ ქვეყნებს, რომელზეც საუბარია ამ კანონპროექტში, გამუდმებით აქვთ მცდელობა დაარღვიონ სხვა ქვეყნების სუვერენიტეტი და ზუსტად ეს არის ამის საპასუხო ქმედება. რეზოლუციაში საუბარია რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიაზე და ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის ოკუპაციაზე. დოკუმენტში ნათქვამია, რომ რუსეთი განაგრძობს საქართველოსთან დაკავშირებით 2008 წელს გაფორმებული შეთანხმების პირობების დარღვევას. ეს დოკუმენტი ავალდებულებს უკვე თეთ სახლს, ადმინისტრაციას, რათა ეს იქ წამოჭრილი საკითხები იყოს მათი ყურადღების ცენტრში. უპრეცედენტოა, როცა კანონის დონეზე საკანონმდებლო დოკუმენტებში ჩვენ უკვე ხედავთ არა მარტო იმას, რომ ოკუპაცია როგორც ასეთი არის თემად გამოტანილი, არამედ ქმედითი ნაბიჯებზე არის საუბარი, რომელიც ემსახურება სწორედ ეფექტურად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვას. კანონპროექტის თანახმად ამერიკის პრეზიდენტმა უნდა მოუწოდოს რუსეთის ფედერაციას გაიყვანოს ჯარი საქართველოდან, უკრაინიდან და მოლდოვადან და დაუბრუნოს საზღვრებზე კონტროლი ამ ქვეყნების ხელისუფლებებს. ამ დოკუმენტში აღმოჩნდა საქართველო და ფაქტობრივად გარკვეულწილად აი ამ თემის წამოწევას ამერიკის კონგრესში ხელი შეუწყო საქართველოს საკითხის გაცოცხლებას უკრაინის საკითხთან და მოლდოვის საკითხთან ერთად. ცხადია, ამგვარი რეზოლუციები და ამგვარი ნაბიჯები არის მიმართული იქით, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში მოგვარდეს ჩვენი პრობლემები რუსეთთან დაკავშირებით. კონგრესის მიერ შემუშავებულ კანონპროექტთან დაკავშირებით საკუთარი და განსხვავებული პოზიცია აქვს ევროკავშირს.
ევროკავშირი ცდილობს მიიღოს დასტური ვაშინგტონისგან, რომ ეს სანქციები ევროპულ კომპანიებს არ დააზარალებს. საუბარია ჩილოეთის ნაკადი 2-ის პროექტზე, რომელსაც გაზპრომი აკეთებს გერმანულ და ავსტრიულ კონცერნებთან ერთად. შესაბამისად, სანქციები ამ კომპანიებსაც უნდა შეეხოს, რამაც უკმაყოფილება გამოიწვია გერმანიის და ავსტრიის ხელმძღვანელების თვალში. კანონპროექტს კონგრესი კენჭს ხვალ უყრის და დიდი ალბათობით ის პრეზიდენტ ტრამპის ხელმოწერით კანონად იქცევა. ძალაში შესული სანქციების გაუქმებისთვის კი მხოლოდ პრეზიდენტის სურვილი საკმარისი არ იქნება. გადაწყვეტილებას ამის შესახებ სურვილის შემთხვევაში ისევ კონგრესი მიიღებს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა დაადასტურა ისრაელის პრემიერ-მინისტრმაც ბენიამინ ნეთანიაჰუს გიორგი კვირიკაშვილის შეხვდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოწვევით ისრაელის პრემიერი თბილისის ახლო მომავალში ეწევა. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში გიორგი კვირიკაშვილი შეხვედრებს პრეზიდენტთან, ქნესეთის თავმჯდომარესთან და ქართულ დიასპორასთან გამართავს. ისრაელიდან ქეთი თუთბერიძე ჩაგვერთვება. საქართველოს-ისრაელის ურთიერთობა ეს არის მაგალითი მთელი მსოფლიოსთვის, თუ როგორი უნდა იყოს კავშირი ერებს შორის. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ბენიამინ ნეთანიაჰუსთან პირისპირ შეხვედრამ და ერთობლივი განცხადების დროს აღნიშნა. 20 წუთიანი შეხვედრა დაეთმო ორ ქვეყანას შორის სამომავლო თანამშრომლობის გამახვილება სხვადასხვა სფეროში, განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა თავდაცვის სფეროზე, ვინაიდან ორივე ლიდერმა აღნიშნა, რომ ისლამური რადიკალიზმის სახით ისრაელის და საქართველოს დიდი გამოწვევის წინაშე დგას. გარდა ამისა, ბენიამინ ნეთანიაჰუმ ისრაელის მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ კიდევ ერთხელ დაადასტურა და ასევე განმარტა ის, რომ საქართველო და ისრაელი ეს არის ორი პატარა სახელმწიფო დიდი მომავლით. ჩვენ სახელმწიფოებს ბუნებრივი ადამიანური ურთიერთსიმპათია აკავშირებთ. ეს განპირობებულია როგორც ისრაელში მცხოვრებ ქართველთა წვლილით, ასევე საერთო სიმპათიებითა და ერთმანეთის კულტურის ღრმა პატივისცემით. გეგმობთ გავზარდოთ არსებული თანამშრომლობა უსაფრთხოების, ჯანდაცვისა და სხვა ისეთი სფეროების ფარგლებში, რომლებიც მოსახლეობას უკეთეს და უფრო უსაფრთხო ცხოვრების პირობებს შეუქმნის. საქართველოში ვიზიტის შემდეგ მე მოსახლეობის ნიჭით, მეგობრული განწყობით ისრაელის მოქალაქეთა მიმართ განსაკუთრებული სითბოთი გაოცებული დავრჩი. ჩვენ მსოფლიოს რთულ წერტილებში გვიწევს მუშაობა, თუმცა ჩვენ ვართ მცირე ქვეყნები დიდი მომავლით. ებრაელებსა და ქართველებს შორის პირადი კავშირები და ურთიერთობები მართლაც სამაგალითოა. ამ მხრივ 2017 წელი განსაკუთრებულია, რადგან სწორედ წელს აღინიშნება ჩვენს ქვეყნებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წლის თავი. მაგრამ ჩვენს ურთიერთობებს, როგორც უკვე აღინიშნა, საუკუნეების წინ ჩაეყარა საფუძველი. ჩვენ ვამაყობთ ჩვენს ერებს შორის არსებული ამ განსაკუთრებული მეგობრობით. სიხარულით აღნიშნავ, რომ ორმხრივი ურთიერთობები ისრაელსა და საქართველოს შორის სწრაფად ვითარდება, ხოლო მაღალი რანგის ვიზიტები კიდევ უფრო აძლიერებს ამ მუხტს. ნება მომეცით მოგიწვიოთ საქართველოში, რათა თქვენ თავად იხილოთ ჩვენი ქვეყნის განვითარება და კიდევ ერთხელ შეიგრძნოთ ის დამოკიდებულება და სენტიმენტები, რომელიც ქართველებს აქვთ ებრაელი ხალხის მიმართ. გიორგი კვირიკაშვილმა საქართველოს დელეგაციასთან ერთად ჰერცლის მთაზე მდებარე ჰოლოკოსტის მუზეუმი მოინახულა, სადაც გვირგვინით შეამკო ჰოლოკოსტის დროს დაღუპულთა მემორიალი და ასევე ბავშვთა მემორიალი. გიორგი კვირიკაშვილმა ტრადიციისამებრ დატოვა ჩანაწერი წიგნში, რომელიც მუზეუმში არსებობს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეს მუზეუმი იერუსალიმში 1953 წელს გაიხსნა. ამის შემდეგ გიორგი კვირიკაშვილი შეხვდება იერუსალიმის პატრიარქს. მოამბის ეთერში ქეთი თუთბერიძე საუბრობდა. რაში და რა თანხები იხარჯება პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან. აუდიტის სამსახური დასკვნას აქვეყნებს და დაფინანსებულ პროექტებზე ამახვილებს ყურადღებას. 282,000 ლარი ყველაზე მეტი რაოდენობის თანხაა, რაც გიორგი მარგოლაშვილმა საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტისთვის გამოყო. მესამე სექტორის შესაძლო ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობს და კითხვაზე პასუხს ელოდება, თუ რატომ დააფინანსა ამ მოცულობის თანხით პრეზიდენტმა ინსტიტუტი, რომელსაც პოლიტიკაში წასვლამდე თავად ხელმძღვანელობდა. აუდიტის სამსახური რეკომენდაციებსაც აქვეყნებს ნოდარ ჩაჩუას რეპორტაჟი. რაღაცა შესაძლებელია გაიყოს უფრო უკეთესად, ვიდრე ახლა არის და რაღაცები იყოს გაუმჯობესებული ბიუჯეტის ხარჯვის ნაწილში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურს შენიშვნები პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან აქვს. მთავარმა ფინანსურმა მაკონტროლებელმა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან გაწეული ხარჯები შეისწავლა. მთავარი შენიშვნა ხარჯების მიზნობრიობასთან დაკავშირებითაა და პრეზიდენტის მიერ დაფინანსებულ პროექტებს ეხება. ჩვენი რეკომენდაციები ძირითადად მოიცავდა იმ ნაწილს, რომ ძირითადი პრიორიტეტი იყოს მიმართული პროექტის შინაარსთან და არა შრომის ანაზღაურებასთან, რომელიც პროცენტულად იყო დიდი ნაწილი თვითონ ამ პროექტების ხარჯების.
აუდიტის სამსახურის 12 გვერდიან დასკვნაში რამდენიმე პროექტზეა საუბარი, მათგან ყველაზე ძვირადღირებული საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის ჯიპასთვის დაფინანსებული პროექტია. პრეზიდენტმა მარგველაშვილმა ინსტიტუტს 282,000 ლარის ღირებულების პროექტი სარეზერვო ფონდიდან დაუფინანსა. აქ არ არის არც ერთ შემთხვევაში საუბარი რამაც აუდიტის სამსახური დაადასტურებს, რომ რაიმე ტიპის ხარჯი იყო არასწორად გაწეული, უბრალოდ აქ არის სარეკომენდაციო ხასიათი თუ ბიუჯეტის რომელი ნაწილიდან ჯობდა აღნიშნული ხარჯის გაწევა. ჯიპა საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტისთვის ამ პერიოდის განმავლობაში გაწეული ხარჯი არის მხოლოდ 20% იმ ხარჯისა, რომელსაც ჩვენ ხარჯავთ სხვადასხვა ტიპის პროექტებში სხვადასხვა უნივერსიტეტებთან. საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის სწორედ ის უმაღლესი სასწავლებელია, სადაც პრეზიდენტმა მარგველაშვილმა აქტიურ პოლიტიკაში მოსვლამდე 12 წელი იმუშავა. ჯერ ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელად, ოდნავ მოგვიანებით კი სასწავლებლის რექტორად. პროექტის ავტორი, რომელმაც პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან თითქმის 300,000 ლარი მიიღო, დღეს გიორგი მარგველაშვილთან მეგობრობას არ უარყოფს. კი, მეგობრები ვართ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მაქვს ჩემი კომპეტენცია, უბრალოდ ეს შენ ჩემი მეგობარი ხარ და ამდენიც გინდა შენ წაიღე, ეგრე არ ყოფილა ეს. საჭიროებების მიხედვით იყო. სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში არაფერია ნათქვამი შესაძლო ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით, ვინაიდან კანონი პრეზიდენტს სარეზერვო ფონდის ერთპიროვნულად განკარგვის უფლებას აძლევს, თუმცა შესაძლო ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობენ მესამე სექტორში. როდესაც საუბარია იმაზე, რომ პრეზიდენტის წინა სამსახური ერთ-ერთი უკავშირდებოდა სწორედ ამ სასწავლებელთან მის ურთიერთობას, ბუნებრივია, რომ აქ ბევრად უფრო მეტი სიცხადეა საჭირო. თავად აუდიტის სამსახური იქ საუბრობს ინტერესთა კონფლიქტის საკითხზე, ბუნებრივია სალკე კვლევის საგანი და როგორც გითხარით, ამას უფრო მეტი ინფორმაცია ჭირდება. აუდიტის სამსახურის დასკვნის თანახმად გიორგი მარგველაშვილმა 2015-2016 წლებში გარდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ბიუჯეტისა სარეზერვო ფონდისთვის გამოყოფილი 1 მილიონი ლარი თითქმის სრულად აითვისა. სხვა ბენეფიციარებთან ერთად კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ფონდიდან საკმაოდ დიდი თანხით 120,000 ლარი დაფინანსდა დემოკრატიის ლაბორატორიის პროგრამა მე და კონსტიტუცია. განახორციელებს თუ არა დამატებით კვლევას პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან დახარჯულ ფინანსებთან დაკავშირებით მესამე სექტორი, ეს ამ ეტაპზე უცნობია. IDF-ი ხელისუფლებას დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სამსახურის შექმნის რეკომენდაციით მიმართავს. მესამე სექტორში მიაჩნიათ, რომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის სუსის ერთ-ერთ ფუნქციად განსაზღვრა არაეფექტიანი გადაწყვეტილება. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში მიაჩნიათ, რომ თუ უწყება ხელისუფლებისაგან ბოლომდე დამოუკიდებელი არ არის, ის მაღალი თანამდებობის პირების კორუფციაში შესაძლო მონაწილეობას ვერ გამოიძიებს. დამოუკიდებელი უწყების შექმნის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში 2015 წელსაც შევიდა, თუმცა კანონპროექტი განუხილველი დარჩა. ოპოზიცია ელიტურ კორუფციაში მართულ გუნდს ადანაშაულებს და ახალი უწყების შექმნის აზრს ვერ ხედავს. რას პასუხობს ხელისუფლება ოპონენტებს და არასამთავრობო სექტორს, ჩვენს სიუჟეტში ნახავთ. უნდა შეიქმნას დამოუკიდებელი ანტიკორუფციული უწყება. კომპლექსურ კორუფციულ დანაშაულთა გამოვლენის შემთხვევები საქართველოს უახლესი ისტორიის მანძილზე ფაქტობრივად არ არსებობს. ამ დასკვნას ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი აკეთებს. არასამთავრობო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ სათანადო რეაგირება არ ხდება არ ჟურნალისტების და მესამე სექტორის წარმომადგენელთა მიერ გამოვლენილ შესაძლო დარღვევებზე. IDF-ში აცხადებენ, რომ მაღალი დონის კორუფციული დანაშაულების გამოვლენა მხოლოდ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ხდება ხოლმე. მნიშვნელოვანი არის ისეთი უწყების შექმნა, რომელიც თავისუფალი იქნება პოლიტიკური ზეგავლენებისგან, იქნება გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე და ეს ყველაფერი მოგცემს იმის საშუალებას, რომ მაღალი დონის შესაძლო კორუფციული დანაშაული გამოძიებული იქნეს ეფექტურად. სამსახურის შექმნასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დაფიქრება ალბათ შესაძლებელია. დაფიქრებას არ გამორიცხავს, თუმცა არსებული კანონმდებლობის ფარგლებში კორუფციის გამოვლენა შესაძლებლად მიიჩნევს მმართველი გუნდის წარმომადგენელთა ნაწილი. სუსის ანტიკორუფციული სააგენტო, მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური, სასჯელ აღსრულების სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტი, თავდაცვისა და იუსტიციის სამინისტროების გენერალური ინსპექციები. ამ უწყებებს კორუფციული დანაშაულის თავიდან აცილების, გამოვლენის, გამოძიებისა და აღკვეთის ფუნქციები აქვთ გადანაწილებული. გარდა ამისა, შექმნილია კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო, რომლის შემადგენლობაში სახელმწიფო დაწესებულებების ხელმძღვანელი პირები, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები შედიან. ჩვენ გვახსოვს ესეთი მიდგომები, როდესაც ზემოდანქვევით არსებობდა მთლიანი არხები ამ კორუფციის ასეთ რამეს და ჩვენ ამდენად არ აგვაქვს ეს ადგილი, თუ ახლა ადგილებზე სხვადასხვა სეგმენტებში ასეთ რამეს ადგილი აქვს და ალბათ აქვს კიდევაც. ამას თქმა უნდა მუშაობა ჭირდება, ამის კანონმდებლობა დღეისათვის საკმაოდ
სრულყოფილია, მთავარი ამისი აღსრულება. ახალი უწყების შექმნის აზრს ვერ ხედავს საპარლამენტო ოპოზიცია, რომელიც ხელისუფლებას ელიტური კორუფციის ხელშეწყობაში ადანაშაულებს. მმართველი გუნდის წევრები კი ოპონენტებს სახელმწიფო უწყებების დისკრიმინაციის მცდელობაში სდებენ ბრალს და წარსულს უხსენებენ. ხელისუფლება ფაქტობრივად ხელს აფარებს ყველაზე დიდ კორუმპირებულებს, რომლებიც ათეულ მილიონობით ფულს იჯებავენ სახელმწიფოს ფულს, ასე ვთქვათ, საკუთარ ბიუჯეტში. ამიტომ ის მიდგომა, რომ კორუფციას დაამარცხებს რაღაც უწყება, თუნდაც ანტიკორუფციული სამსახური, მე არ მიმაჩნია სწორად. შევარდნაძის დროს არსებობდა სხვადასხვა სააგენტოები, საბჭოები, კომისიები, რომლებიც იქმნებოდნენ კორუფციასთან საბრძოლოდ, მაგრამ ჩვენ კორუმპირებული ხელისუფლების ცვლილების გარეშე და ისეთი ხელისუფლების არჩევით, რომელიც პოლიტიკური ნებაც იქნება კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, შედეგებს ვერ მივახცევთ. დღეს ეს ადამიანები საუბრობენ სწორედ ამ პრობლემებზე, რომლებიც დიდწილად მემკვიდრეობით ერგო ეხლანდელ მთავრობას მიმდინარეობს სახელმწიფო უწყებების დისკრედიტაციის ესეთი კამპანია. დამოუკიდებელი ეროვნული ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საკანონმდებლო ინიციატივაც ითვალისწინებდა, რომელიც პარლამენტში 2015 წელს შევიდა. თუმცა აღნიშნული წინადადების განხილვა კომიტეტებშიც კი არ დაწყებულა. არასამთავრობო ორგანიზაციები ამ კანონპროექტის განხილვის განახლებას ითხოვენ. როდესაც საუბარი გვაქვს გავლენიან პოლიტიკოსებზე, მაღალი თანამდებობის პირებზე და მათ შესაძლო მონაწილეობაზე კორუფციაში, აქ ცხადია, რომ ვერც ერთი უწყება ამას ეფექტურად ვერ გამოიძიებს, თუ ის არ არის საკმარისად დამოუკიდებელი მმართველი პარტიისგან და პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა და პრევენციის მექანიზმების დახვეწა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა აზრით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც საქართველო ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგს ასრულებს და 2018 წელს ღია მმართველობის პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა ხდება. პარტნიორობისა, რომლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაა. შეღავათები ფერმერებისთვის პრემიერ-მინისტრის ინიციატივა აგვისტოდან ამოქმედება. მაღალმთიან რეგიონებში მაცხოვრებლებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების გამოყენების უფლება და საკუთარი წარმოების განვითარების მეტი შესაძლებლობა ექნებათ. პროგრამის მიზანი მთაში მცხოვრები ფერმერების ახალისება და მესაქონლეობისა და რძის წარმოების განვითარებაა. მიწაზე დაწესებული შეღავათების გარდა კოოპერატივებში გაერთიანებულ ფერმერებს მთავრობა თანამედროვე ტექნიკით მოამარაგებს და პროდუქციის რეალიზაციაშიც დაეხმარება. ნიკა მუკბანიანი მოგიყვება. წალკა, თეთრი წყარო, დმანისი, ადიგენი, ასპინძა და ახალქალაქი. ეს იმ მუნიციპალიტეტების არასრული ჩამონათვალია, სადაც სახელმწიფო წვრილ ფერმერებს, სათიბებსა და საძოვრებს დროებით სარგებლობაში მხოლოდ ერთი პირობით გადასცემს. მინიმუმ 11-მა ფერმერმა 200 სულ პირუტყზე გათვლილი კოოპერატივი უნდა შექმნას. ფერმერები ამბობენ, რომ სათიბ-საძოვრები დღეს მესაქონლეებისთვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. არც სათიბი გვაქვს, არც საკმარისი არ არის საუბარი, მინიმალურზეც არ არის საუბარი. გიორგი ბერუაშვილს მცირე ფერმა ერთ-ერთი მუნიციპალიტეტში აქვს, სადაც მალე კოოპერატივების განვითარების ახალი პროგრამა უნდა ამოქმედდეს. მის ფერმაში სულ 50 სულიწროხაა. ბერუაშვილს საკუთარი სათიბ-საძოვარი არ გააჩნია. როგორც ამბობს, 1 ჰექტარ სათიბში ყოველწლიურად 100 ლარს იხდის. ხარჯი იმდენად დიდია, რომ პროდუქციის გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი მხოლოდ საარსებოდ და პირუტყვის შესანახად ყოფნის. პროდუქციის რეალიზაცია ძალიან იაფად გვიწევს. რძის კერძოდ გვიწევს გაბიკებში, ასე ვთქვათ, ჩაბარება და ეს ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ დარგი განვითარდეს, ან ჩვენ განვითარდეს. ამ ყველაფრის განხორციელების პირობებში სასამართლებელი ნამდვილადაც დანარჩენი ჩვენზე იქნება, ჩვენი საშრომი იქნება. რაც ჩვენ ეგ შეგვიძლია და მოტივირებული ვართ მომხმარებლად. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ფერმერული მეურნეობების განვითარებისთვის ერთ-ერთი პრობლემა კვალიფიციური კადრების დეფიციტია, რის გამოც ხარისხიანი პროდუქციის წარმოება ვერ ხერხდება. მთავარი პრობლემები კიდევ ერთხელ რომ ჩამოვაყალიბოთ, მოკლედ ეს არის ცოდნა, ინფრასტრუქტურა, მოძველებული საძოვრების პრობლემა აუცილებელია, ამიტომ მე ვფიქრობ, სიღრმისეულად იქნას გაანალიზებული ყველა ეს პრობლემა და შეიქმნას კომისია, რომელიც ამ პრობლემებიდან გამომდინარე იმუშავებს. მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების რაციონალურად გამოყენების სახელმწიფო პროგრამა 3 საფეხურს მოიცავს. ერთია ფერმერებისთვის მიწების გადაცემა, მეორე კოოპერატივების თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვა და პროდუქციის რეალიზაციის ხელშეწყობა. პროგრამის მიხედვით სახელმწიფოს კუთვნილი მიწები ფერმერებს სარგებლობაში 25 წლიანი იჯარით გადაეცემათ. გადასახადი 1 ჰექტარზე პირველი 2 წლის განმავლობაში 1 ლარი, შემდგომ წლებში კი 15 ლარი იქნება.
პროგრამის მთავარი მიზანია, რომ მაღალმთიან რეგიონებში მაცხოვრებლებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრები ხელმისაწვდომი იყოს მათთვის და სწორედ ამ რესურსის გამოყენებით გაზარდონ მათი ეკონომიკური შემოსავალი. გლეხებს თითო სულ პირუტყზე მაქსიმუმ 2 ჰექტარი სათიბი და 2 ჰექტარი საძოვარი გადაეცემათ. კოოპერატივების სააგენტოში აცხადებენ, რომ რესურსი უკვე დათვლილი აქვს და თუ კი კოოპერატივები შეიქმნება, სათიბ-საძოვარი ყველა ფერმერს ეყოფა. ჩვენ ხელს შევუწყობთ სხვადასხვა აქტივობებით, კიდევ მეორე გამოფენა გაყიდვებზე მონაწილეობდნენ, ბაზრობებში მონაწილეობისათვის, რომ მათ საკუთარი პროდუქტი წარუდგინონ მომხმარებელს, გააცნონ, ღონისძიებების შემდგომ უკვე მათი ცნობადობა ამაღლდეს მომხმარებელში, რაც თავისთავად ხელს შეუწყობს უკვე მათი პროდუქციის რეალიზაციას. ამ ეტაპზე სააგენტოში პროგრამის ბოლო დეტალები ზუსტდება. ფერმერების კოოპერატივებად დარეგისტრირების პროცესი სავარაუდოდ 10 დღეში დაიწყება. პროექტისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 6 მილიონი ლარია გამოყოფილი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საქართველოს ხელისუფლებას ჯანდაცვის მიმართულებით ხარჯების გაზრდას ურჩევს. საერთაშორისო ექსპერტები ქართულ მხარეს კიდევ ერთ რეკომენდაციას აძლევენ. განსაკუთრებული აქცენტი პირველადი ჯანდაცვის გაძლიერებაზე კეთდება. სპეციალისტები თქმით, აღნიშნული მიმართულების სუსტი განვითარება ხშირად დაავადებათა გართულებებს იწვევს, რაც პაციენტების ოჯახებს მძიმე ფინანსურ ტვირთად აწვება. ადამიანები, რომელთა სიცოცხლის გადასარჩენად ათობით და ზოგჯერ ასობით ათასი დოლარია საჭირო. მარიამ აფციაურის სიუჟეტში. მინდა განცხადების შემოტანა, რომ მედია საშუალებას მინდა თხოვნით მიმართო, რომ ძალიან დიდ თანხებზე არის ლაპარაკი. ძაბული სოხულაშვილი შვილის სამკურნალო თანხების შეგროვებას სახელმწიფო სტრუქტურების, სხვადასხვა ფონდის, ტელევიზიებისა და სოციალური მედიის საშუალებით ცდილობს. 3 წლის ნინი რბილი ქსოვილების სიმსივნეს სტამბოლში მკურნალობს და როგორც თურქმა ექიმებმა უთხრეს, ერთწლიანი კურსისთვის 45,900 დოლარი ესაჭიროება. ჯანდაცვამ გამოყო 5,000 დოლარი, 7,500 მერიამ, სოლიდარობის ფონდმა 2,670 დოლარი. თანხა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბავშვმა მიიღოს სრული მკურნალობის კურსი. 9 წლის ნიკა დვალაძეს დახმარება ესაჭიროება. მედიისა და სოციალური ქსელების საშუალებით თანხების შეგროვებას იმ ადამიანების ახლობლები ცდილობენ, რომელთა განკურნებას სადაზღვევო პაკეტები და სახელმწიფო პროგრამები არ ყოფნის. საუბარია ათობით და ზოგჯერ ასობით ათას დოლარზე. როგორც წესი, ასეთ თანხებს ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა და სხვადასხვა ორგანოს ტრანსპლანტაცია მოითხოვს. არც ერთი ბავშვი, ვისაც ონკოლოგიური დაავადება შეეხო და ახალგაზრდა 21 წლის ასაკის ჩათვლით არ დაღუპულა უსახსრობის გამო. საქართველოში საქველმოქმედო სტატუსის მქონე 100-მდე ფონდია. მათგან სოლიდარობის ფონდი ონკოლოგიური პაციენტების დახმარების ყველაზე სისტემური მექანიზმია, თუმცა არც მისი რესურსებია განუსაზღვრელი. სოლიდარობის ფონდის შექმნის მიზანი ზუსტად ის იყო, რომ სამედიცინო ძვირადღირებული სამედიცინო სერვისები, რომელიც რჩებოდა სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამების მიღმა დასაფინანსებელი, ზუსტად სოლიდარობის ფონდი აფინანსებს ამ დარჩენილ სხვაობას. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის წლევანდელი ბიუჯეტი 660 მილიონი ლარია. აღნიშნულის გარდა მოქმედებს კიდევ 23 სახელმწიფო პროგრამა, რომლის ფარგლებში ფინანსდება დიაბეტის, გულის, თირკმლის და სხვა დაავადებების მკურნალობა. აღნიშნული პროგრამების წლევანდელი ბიუჯეტი 240 მილიონი ლარია. ასევე არსებობს დაფინანსების მექანიზმები მუნიციპალიტეტების დონეზე, თუმცა სამინისტროში აღიარებენ, რომ სახელმწიფოს ყველა მოქალაქის სრულფასოვანი დახმარების რესურსი არ აქვს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ხელისუფლებას ამ მიმართულებით ხარჯების გაზრდისკენ მოუწოდებს. ყველაფრის დაფინანსება რომ მოვთხოვოთ სახელმწიფო ბიუჯეტს, ცოტა სახარბილო მდგომარეობაში ჩავარდებით, იმიტომ რომ რეალურად ამას არ ეყოფა არანაირი ბიუჯეტი, არც სამინისტროსი და არც ჯანდაცვაზე გამოყოფილი და არც სახელმწიფოს. ამ პრობლემის გადასაწყვეტად სხვადასხვა გზა არსებობს. ჯანდაცვის სამინისტრომ, ფინანსთა სამინისტრო და მთლიანად კაბინეტმა გადაწყვეტილება და მიდგომა ცოტა უნდა შეცვალონ. დაფინანსების მეტი თანხა უნდა მიემართებოდეს ჯანდაცვაზე. მინდა გითხრათ, რომ თუ გაიზრდება პროგრამის მოცულობა, ხალხს ნაკლები ექნება გადასახდელი. მკურნალობაზე გაწეული მაღალი ხარჯების გამო ოჯახები არ უნდა ღარიბდებოდნენ. ევროპის განვითარებულ ქვეყნებში ჯანმრთელობის დაზღვევის სხვადასხვა, მათ შორის სავალდებულო მოდელი მოქმედებს და პრაქტიკულად ყველა მათგანში ხდება რთული და ძვირადღირებული ჯანდაცვის ხარჯების ანაზღაურება. თუმცა მთავარი გზა, რომლითაც ამ ქვეყნებში მძიმე გართულებების და შესაბამისად მაღალი დანახარჯების მინიმუმამდე შემცირება გახდა შესაძლებელი, პირველადი ჯანდაცვის რგოლის განვითარებაა. სპეციალისტებიც და ხელისუფლების წარმომადგენლებიც თანხმდებიან, რომ სწორედ ჯანდაცვის პირველადი რგოლის გაძლიერებაა ამ ეტაპზე სფეროს მთავარი გამოწვევა საქართველოშიც.
მეწყერს აშშ-ი სოფლების სამეგრელოში სპეციალისტები რეგიონში უსაფრთხოების მიზნით რეკომენდაციებს გასცემენ. დასკვნის თანახმად საქართველოს ტერიტორიის 70% მილიონ ჰექტარზე მეტი დამეწყრილია. აქედან ყველაზე მეტად აშშ-ი ზონები სამეგრელოშია. ზუგდიდის რაიონის 23 სოფელში მეწყრით დაზარალებული 411 ოჯახი ცხოვრობს. ესენი ამ სისტორეზე იყო და ყოველ წელს იბზარება ესენი რო ჩავასვან. ივლისის თვეში გადაუღებელმა წვიმებმა პრობლემები შეუქმნა ზუგდიდის რაიონს. სოფელ აბასთუმნის მკვიდრის იამზე ხვიჩავას ეზო ძლიერი წვიმისაგან დაიმეწყრა. განადგურდა თხილნარი, დაფნისა და ციტრუსების მრავალწლიანი ნარგავები, რაც მცირემიწიანი მოსახლის ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო. ხვიჩავების ოჯახი გეოლოგებმაც მოინახულეს. ზარების გაჩენილია, ნესტია, სულ არაფერი არ რემონტი არაფერი არ მოქმედებს. ცოცავია მიწა, რაც შემოსავლი 2500 კვადრატულია. მეტი არა მცირე მიწიანი ვარ და ესეც დაიმეწყრა სულ მცოცავია მაღლა ეს ჩვენი საარსებო წყარო ესაა არც პენსია გვაქვს არაფერი და ჩვენი საარსებო წყარო ესაა და თუ შემოსავალი დაიმეწყრა ვთხოვობთ რაიმე დახმარებას მთავრობისგან ეს ჩამოინგრა დაახლოებით 2-3 წლის წინ ძალიან ძიმე მდგომარეობაა ნარაზენელ ანზორ ბერიძის ოჯახს 20 წელია პრობლემები აქვს. ყოველი წვიმისა და თოვლის დროს სახლს ახალი ნაპრალები უჩნდება. მათ შენობის გამაგრება რკინის კონსტრუქციებით უხდებათ. ჯერ კიდევ 2007 წელს გეოლოგიური დასკვნის მიხედვით ოჯახს პირველი კატეგორია მიანიჭეს, რაც ტერიტორიიდან გასახლების აუცილებლობას გულისხმობს, თუმცა მიუხედავად ამისა, ბერიძის ოჯახი დღემდე ამორტიზირებულ სახლში ცხოვრობს. არსებობს გეოლოგიის დასკვნა, ხო და სახლი ექვემდებარება გასახლებას, მთავრობის მხრიდან იყო შეთავაზება მოგვეძებნა ალტერნატიული ფართი და მთავრობის მხრიდან იქნებოდა 25 არის შეფასებული 25000 ლარად ეს სახლი, ხო და მოგცემდნენ ამ დამხმარებას, მაგრამ ბიუჯეტში თანხა არ იყო, ამ მოსახსრობის გამო ჩვენ დავრჩეთ ისე 6-7 წელია რაც არის ეს გაკეთებული არის და 15 სანტიმეტრით მიწა არის დაწეული ქვემოთ. განსაკუთრებით რთული ვითარებაა სოფელ კორცხელის სალაგვილავოს უბანში. აქ წლების წინ 20 ოჯახი დაიმეწყრა. საშიშროება ყოველი უხვინალექის დროს იზრდება. ადგილობრივებს ღამე ბავშვები უსაფრთხო ადგილას გადაყავთ. საზალაგვილავა მეუღლითა და 2 მცირეწლოვანი შვილით დამეწყრილ სახლში ცხოვრობს. იატაკი მოწყვეტილია კედელს, ბზარები აქვს მთელ სახლს. წვიმის დროს წყალი ბეტონის იატაკიდანაც კი ამოდის. სახლი დაახლოებით 15 სანტიმეტრით არის დაწეული. სტიქიის ზონაში იყვნენ გეოლოგებიც, მაგრამ დაზარალებულ ოჯახს დღემდე არც კომისიის დასკვნა აქვს და არც იცის რომელი კატეგორია აქვს მინიჭებული. საზალაგვილავამ კომისიის გამოყოფის თხოვნით განცხადებით გამგეობასაც მიმართა. 7 წლის უკან 6-7 წლის უკან გახედეს ყველაფერი შემოიარეს, მაგრამ თქვენს რომ დოკუმენტებს ყველაფერს გავაფორმებთო, გამოგიზავნეთ, მაგრამ მაგის მერე არაფერს არ გამოგზავნიათ. იმის დროს ზემოთ წყალი ამოდის. აი ეს ფსარების გაჩნდა ყველგან. აი ეს მოშორდა მთლიანად აი ფანჯარაც გამოვიდა აქეთ. მეწყერით დაზარალებულთა საკითხებს ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს ეკომიგრანტთა საკითხების დეპარტამენტი სწავლობს. 2013 წლიდან დღემდე მათ ზუგდიდის რაიონში 20 ოჯახს საცხოვრებელი სახლი შეუსყიდეს. თუმცა 157 ოჯახი, რომელთაც პირველი კატეგორია აქვთ მინიჭებული, კვლავ გასახლების მოლოდინში რჩებიან. ყურადღება ექცევა საცხოვრებელი სახლის დაზიანების კატეგორიებს და ასევე ოჯახის სოციალურ მდგომარეობას. ბოლო 4 წლის განმავლობაში 300-ზე მეტ ოჯახს დაეხმარა სამინისტრო აღნიშნული პროგრამის ფარგლებში, მიმდინარე წელს დამატებით 90 ოჯახის დაკმაყოფილება მოხდება და აღნიშნული პროგრამის გაგრძელება იგეგმება მომავალშიც. გეოლოგების შეფასებით მთელ კავკასიაში საქართველოს უმაღლესი რისკის ზონაა. საქართველოს ტერიტორიის 70%, ანუ მილიონ ჰექტარზე მეტი დამეწყრილია. სულ ქვეყანაში 53000 მეწყრული უბანია, რომელთა გააქტიურება ქვეყნის მიწის ფონდს ყოველწლიურად ანადგურებს. მეწყრული ზონები ბევრია სამეგრელოში, ცხობის, სენაკის, წალენჯიხის, ჩხოროწყუს და ზუგდიდის რაიონებში. ივნისის მონაცემებით ზუგდიდის რაიონის 23 სოფელში მეწყრით დაზარალებული 411 ოჯახი ცხოვრობს. მათგან პირველ კატეგორიას 157 ოჯახი მიეკუთვნება. ისინი გასახლებას უქვემდებარებიან. დანარჩენი 254 ოჯახი მეორე კატეგორიაში ხვდება. მათ შემთხვევაში შესაძლებელია სახლების შეკეთება და ტერიტორიის გამაგრება. გამოშვებას ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიმდინარე მოვლენებით ვაგრძელებთ. თურქეთში დაკავებული ჟურნალისტების ხმაურიანი სასამართლო პროცესი. ბრალდებულთა სკამზე გაზეთ ჯუმურიეთის თანამშრომლების ხედან. მათ ტერორისტებთან კავშირში ადანაშაულებენ. უფლებადამცველების განცხადებით დღევანდელი პროცესი თავისუფალ მედიაზე მთავრობის თავდასხმის კიდევ ერთი ნათელი მაგალითია. ხელისუფლება კი ამტკიცებს, რომ ჟურნალისტები ტერორისტებთან თანამშრომლობდნენ, როგორ აღნიშნეს მედიის თავისუფლების დღე თურქეთში. მსვლად ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. ჟურნალისტიკა კრიმინალი არ არის.
ასეთი შეძახილები ისმოდა დღეს სტამბოლის სასამართლოსთან. მომიტინგეებმა თურქული გამოცემა ჯუმურიეთის დაკავებულ რეპორტიორებს, რედაქტორებს და იურისტებს გამოუცხადეს სოლიდარობა. ოპოზიციური გაზეთის 17 თანამშრომელს ბრალად ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირი წაუყენეს. ისინი უკვე 9 თვეა წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. პროკურატურა ჟურნალისტების 43 წლით დაპატიმრებას ითხოვს. ჯუმჰურიეთი დღეს არის ერთ-ერთი უკანასკნელი დამოუკიდებელი მედია საშუალება თურქეთში. ჟურნალისტები აბსურდული ბრალდებით დააკავეს და ისინი უნდა გათავისუფლდნენ. ჩემი მეგობარი ჟურნალისტები მათ მიერ დაწერილი პუბლიკაციების გამო დააკავეს, ამას მთავრობა ვერ აღიარებს. თურქეთში შარშან-მოწყობილი პუჩის მცდელობის შემდეგ ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირის ბრალდებით 50,000 ადამიანი დააკავეს. მათ შორის 150 ჟურნალისტია. ხელისუფლების განკარგულებით დაიხურა ან დროებითი მმართველი დაინიშნა 100-ზე მეტ მედია საშუალებაში. მთავრობა ამტკიცებს, რომ მათ ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ოპოზიციონერი მქადაგებელი ფეთულა გიულენი აფინანსებდა და მართავდა. რამდენიმე დღის წინ სასამართლომ პატიმრობაში დატოვა 10 უფლებადამცველიც, მათ შორის Amnesty International-ის სტამბოლის ბიუროს ხელმძღვანელიც. ჩვენ მოუწოდებთ საერთაშორისო საზოგადოებას მკაფიო რეაგირება მოახდინოს და ცალსახად განაცხადოს, რომ საერთაშორისო უფლებადამცველების დაკავება დაუშვებელია. აღნიშნულ საქმეს მწვავე რეაქცია გერმანიის მთავრობისგან მოყვა. ევროკავშირში აცხადებენ, რომ თურქეთში სიტუაცია დღითიდღე უარესდება. თურქეთში დღეს მედიის თავისუფლების დღეს აღნიშნავენ და ამ ფონზე განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის, რაც ჟურნალისტებთან დაკავშირებით ხდება. მოვუწოდებთ თურქეთის მთავრობას პატივისცემით მოეკიდოს გამოხატვის თავისუფლებას. თურქეთის პრეზიდენტმა კი ბებერ კონტინენტზე გამოთქმულ კრიტიკას გაზვიადებული უწოდა. რეჯეფ თაიფ ერდოღანის თქმით, თურქეთში მხოლოდ 2 ჟურნალისტია დაკავებული. თურქეთში სულ 2 ჟურნალისტია დაკავებული. ყველა დანარჩენი ან ტერორისტია, ან უკანონოდ ჰქონდა იარაღი, ან მათ უბრალოდ გაძარცვეს ბანკომატი. სტამბოლის სასამართლოში დღეს დაწყებული ჟურნალისტების სასამართლო პროცესი სავარაუდოდ კვირის ბოლომდე გაგრძელდება. ჩვენ გმოსავს კულტურა. საქართველოს Google-ის პროექტში ჩნდება მსოფლიო კოსტიუმებისა და ტექსტილის უნიკალური კოლექციები და გამოფენისთვის შერჩეული ხელოვნების სასახლე. თამარ მეფის ძვირფასი სამოსი აბესალომ და ეთერის კოსტიუმები და ხევსურული ორნამენტები. ვირტუალური გამოფენის ფარგლებში დამთვალიერებელს 20 უნიკალური ექსპონატის ნახვის საშუალება აქვს. კავკასიაში საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა, რომელზეც Google-მა პროექტის ფარგლებში ყურადღება შეაჩერა. ჩვენ გმოსავს კულტურა. ეს მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი საძიებო სისტემის Google-ის გრანდიოზული პროექტია, რომლის პრეზენტაციაც რამდენიმე დღის წინ საფრანგეთში, ვერსალის სასახლეში გაიმართა. პროექტის მონაწილე 40 ქვეყანას შორის კავკასიის რეგიონიდან წელს მხოლოდ საქართველო, კონკრეტულად კი ხელოვნების სასახლეა წარმოდგენილი. ვებ გამოფენის მიზანია ქსოვილი და სამოსი მსოფლიოს როგორც კულტურათა შორისი დიალოგის ერთ-ერთი ფორმა ისე წარუდგინოს. ონლაინ კატალოგში ვერსალის სასახლის სამეფო კოლექციასთან, დედოფალ ელისაბედის კოსტიუმებთან, მერლინ მონროს წითელ ფეხსაცმელთან და კოკო შანელის შავკაბასთან ერთად თამარ მეფის იისფერი ბისონის ფოტო მოხვდა. ქართული ისტორიული კოსტუმი და ჩვენი მუზეუმის კოლექცია ასეთ მნიშვნელოვან მსოფლიო დონის პროექტში პირველად მონაწილეობს, რაც ნიშნავს იმას, რომ ქართული ეროვნული კოსტუმი, რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, ეროვნულ მასშტაბებს გაცდა და მან შეიძინა საერთო სახალხო მსოფლიო მნიშვნელობა. სწორედ, როდესაც მოლაპარაკებებს ვაწარმოებდით, Google-ის პარტნიორები ამბობდნენ იმას, რომ ქართული კოსტუმი ნამდვილად არის მსოფლიო მნიშვნელობის საგანძური. სამეფო ჩაცმულობა და აქსესუარები, რომლითაც თამარ მეფე ვარძიის ფრესკაზეა გამოსახული, ცნობილმა ქართველმა თეატრის მხატვარმა სოლიკო ვირსალაძემ შექმნა. პროექტის ჩვენ გმოსავს კულტურა ქართული გამოფენის ნაწილი ასევეა თეკლე დედოფლისა და ლუარსაბ მეფის კოსტიუმები ფილმიდან გიორგი სააკაძე. მას შემდეგ, რაც Google-ის კულტურული ინსტიტუტის ვებგვერდზე გამოჩნდა ჩვენი ექსპონატები, უცხოელი დამთვალიერებლების რაოდენობამ საგრძნობლად იმატა. მოგეხსენებათ, რომ ეს საიტი არის ძალიან ცნობილი. ეს კოსტუმი ნახავთ თავადი ლევანის კოსტუმი კინოფილმიდან კეთო და კოტე. თავადი ლევანის კოსტიუმი ხელოვნების მუზეუმში კინოსტუდია ქართული ფილმიდან მოხვდა. სამოს, რომელიც პეტრე ამირანაშვილს ყველასათვის საყვარელ ფილმში ეცვა. საძიებო სისტემა Google-ის ახალ პროექტში სხვა რარიტეტებთან ერთად შეხვდებით. აღსანიშნავია აგრეთვე კეთოს კაბა კინოფილმიდან კეთო და კოტე, რომელიც წარმოდგენილია ჩვენ მუზეუმის საგამოფენო დარბაზში. იგი მაყურებისთვის საყვარელი გმირი იყო და ეხლა მთელი მსოფლიო Google-ის მეშვეობით გაიცნობს ამ ჩვენი კოსტუმების კოლექციას. პროექტის ჩვენ გმოსავს კულტურა ფარგლებში 30 უნიკალური ქართული ექსპონატია წარმოდგენილი. მოამბე 20 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის და ხვალამდე გემშვიდობებით.